მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამუნა უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. მიმდინარე წელს მესხეთის თეატრი 8 პრემიერის ნაცვლად დაახლოებით 50 დგამს, დაზოგილი თანხა კი მსახიობების ხელფასების გაზრდას მოხმარდება. მესხეთის თეატრში მსახიობები ხელფასების მომატებას ითხოვენ, აქ ხელფასების რაოდენობა 280 ლარიდან 480 ლარამდეა. ამ საკითხთან დაკავშირებით სამხარეო ადმინისტრაციაში შეხვედრაც გაიმართა. დღეს ჩვენ მესხეთის თეატრის დაფინანსების საკითხ ზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან მესხეთის თეატრის დირექტორი ირაკლი ათუნაშვილი და სამცხე-ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციაში ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი ეკატერინე ორჯონიკიძე. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად და მზადხართ უპასუხოთ ჩვენს შეკითხვებს. ვიდრე იმ დეტალებს გავარკვევდეთ, დავუშვათ, როგორ ფინანსდება, როგორ ნაწილდება ხელფასები თეატრში, საინტერესო ამ შეხვედრით დავიწყოთ, რადგან ბოლო პერიოდში ეს პრობლემა დგას, თუმცა ახლახანს დაიწყო ამაზე ხმამაღლა საუბარი და საინტერესოა, როგორ დაისვა ეს საკითხი სამხარეო ადმინისტრაციაში და როგორ მოვიდა თქვენამდე ამის შესახებ თემა. მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. ძალიან მარტივად ესე ვთქვათ, ჩამოვედი სადღაც თქვენ ახევრის წინ დავინიშნე ამ პოზიციაზე და ორ სამ დღეში გადავწყვიტე, რომ შევხვედრადი მესხეთის თეატრს. ძალიან გულშემატკივრობ ამ თეატრს წლებია, ვინაიდან მეც ამ რეგიონიდან ვარ და ბავშვობიდან სტუმრობდი ხოლმე ამ თეატრს, რატომღაც სულ კითხულობდი მე წლების განმავლობაში და რადგან მომეცა პოზიციურად საშუალება იმის, რომ ადგილზე მივსულიყავი და გავცნობოდი და თან ჩემს სამსახურში შემოდის თეატრიც, მოხდა ისე, რომ ჩამოსვლიდან ორი დღის შემდეგ ვეწვიე თეატრს ქალბატონ ლიას, ბატონ ირაკლის და ეს იყო შეხვედრა. არა, ეს იყო უბრალოდ გაცნობიტი, რომ ანუ არ არის საუბარი რომ სპექტაკლს. არა, არანაირი, ეს უბრალოდ იყო გაცნობიტი შეხვედრა. მე ვუთხარი, რომ დავინიშნე ამ პოზიციაზე და გულშემატკივრობ თქვენ და მაინტერესებს უბრალოდ რომ მოდი სმენას ამაყურებოს, რომ ვუთხრათ, თქვენ ხართ ახალი დანიშნული ამ პოზიციაზე და იანვრის სადღაც 10 რიცხვისთვის დავინიშნე. უბრალოდ გავიცანით ერთმანეთი და შემდეგ ვუთხარი, რომ ნუ ვითანამშრომლო და მოხდა ისე, რომ რაღაც ყოველ სპექტაკლს დავე არის სადღაც უკვე 6 სპექტაკლი გამოვიდა, რაც მოკლედ ხო ვესწრებოდი ამათთან და შემდეგ სპექტაკლის მერე ვრჩებოდი და ვესაუბრებოდი მსახიობებს და იმდენად რაღაცა რთული სიტუაცია შევნიშნე. ნუ პირველ ჯერზე არ იყო ეს ესეთი გახსნილი საუბარი და შემდეგ მოვისმინე, რომ ადამიანებს აქვთ 120 ლარი ხელფასი, 150, მსახიობებს 350 და ბოლო სპექტაკლის შემდეგ უკვე ისიც კი გაჟღერდა რამოდენმე წამყვანი სპეციალისტისგან, რომ თქვენ რომ მოხვალთ ჩვენ აღარ დაგხვდებით, იმიტომ რომ ამ ხელფასზე უბრალოდ შეუძლებელია მუშაობა. Ну ძალიან დავითვალე კომენტარები და სტატუსები დაიწერა სოციალურ ქსელში, რა თქმა უნდა, ეს ალბათ ყველამ ნახეთ, მაგრამ მე ხა ეს ფინანსური მდგომარეობა ამათი რა თქმა უნდა არც მეხება და არც ვიცოდი ესე დეტალები, მაგრამ საჭირო ჩავთვალე მოვედი თუ არა, ჩავაყენე ჩვენი რწმუნებული ბატონი ბესო საქმის კურსში, რომ მეთქვა ძალიან რთული მდგომარეობა და ამათ ხვალვე უნდა დახმარება, იმიტომ რომ ეს არ არის რომ გადავდოთ ერთი თვის მერე ორი თვის მერე, მიდი ამ სახიობები და ეს ერთი სასაზღვრო თეატრი დაგვრჩა, ხა ჩვენ აღარა გვაქვს ხო მეტი სასაზღვრო თეატრი და ამას ჩავთვალე, რომ აი სასტრაფოდ უნდა და გვერდში დგომა. აქედან გამომდინარე ბატონი ზაზაც ჩავაყენე საქმის კურსში, მოვიდა და ერთად შევხვდი ქალაქის მერსგულის ხმობ, მოვიდნენ თეატრი და მსახიობები, ბატონი ირაკლი, ქალ ბატონილია და უკვე იქ აი გაიშალა ყველა საკითხი, გაშალეს ის მწვავე პრობლემები, რაც დღესდღეობით დგას მათ წინაშე, იმიტომ რომ მე რასაც ვესწრები ძალიან კარგი სპექტაკლებია, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ამ დაფინანსებებიდან გამომდინარე, ამათ უწერიათ ეხა რა წავიკითხე, რომ 9-8 პრემიერის დადგმა უწევ წელიწადში, თვლი რომ ესეთი პატარა თეატრის მიუბრუნდებით ამ საკითხს. კარგი, ბატონო, ეს კიდევ სხვა საკითხია, ბატონო ირაკლი. ხელზე ასაღები 280 ლარი მსახიობისთვის და არა მარტო მსახიობისთვის. დღეს არ საუბრობ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ მსახიობებზე, უბრალოდ აქედან დაიწყო ამ საკითხზე საუბარი და ჩვენც აქცენტს ამაზე იმიტომ ვაკეთებთ. არის ალბათ საკმაოდ დაბალი ანაზღაურება. საინტერესოა, რის მიხედვით ნაწილდება მესხეთის თეატრში მსახიობებზე ხელფასი და დავაკონკრეტებ უფრო მეტად ჩემს შეკითხვას, ანუ ყველა მსახიობი თანაბრად იღებს ხელფას თუ იმის მიხედვით, ვინ რამდენად არის დაკავებული სპექტაკლებზე? მოგესალმებით. რა თქმა უნდა, იმის მიხედვით კავდება მსახიობი, რამდენად მეტ პრემიერაში მიიღებს მონაწილეობას, რამდენად პროდუქტიულია, შესაბამისად უფრო მეტი აქვს დაფინანსება, ანუ შრომით ანაზღაურება, ვიდრე თქვათ იმ მსახიობს, რომელსაც ნაკლებად არის დაკავებული.
ეს განაპირობებს ხელფასის მოჭრილი ხელფასი ესე ვთქვათ არის მიუხედავად იმისა მე რამდენ სპექტაკლში ვიქნები დაკავებული ან ვიქნები თუ არა საერთოდ რომ მაინც მივიღებ რაღაცა მინიმალურ ზღვარს თუ არის ეს არის არის რა თქმა უნდა არის მინიმალური ზღვა არის ახლა აქვს სახიობს რაღაც მინიმალური მაგრამ მე წლების მანძილზე რა თქმა უნდა როცა ვხედავთ რომ პროდუქტიულია რომელიმე და უფრო მეტ პრემიერაში მონაწილეობს სახიობი შესაბამისად ხელფასი უნდა გაიზრდეს ესეთი პრინციპია ჩვენთან დიახ და ასია, აქედან გამომდინარე ხლა, ვინც ხალ 5-6 პრემიერაში ღებულობს მონაწილეობს, რა თქმა უნდა, უფრო მაღალი აქვს ხელფასი ანაზღაურება, ვიდრე თქვა ღებულობს ერთ პრემიერაში. ჰონორარის წესით სახელფასო ჰონორი, რა თქმა უნდა. მინიმალური ხელფასი, აი მაგალითად დამლაგებლის ხელფასი რამდენია ხელზე ასაღები? ხელზე ასაღები რამდენია? 154 ლარი მაგალითად. ან სცენის მუშას მაგალითად. სცენის მუშას ხოთაშორის გაუზარდეთ ცოტა, იმიტომ რომ სცენის მუშას ძალიან დიდი დატვირთვა აქვს. ეს თითქოს არ ჩანს, მაგრამ ყველა ეს დეკორაცია თუ რეკვიზიტი თუ რაღაც ეს საკმაოდ ძიმე შრომაა და ცოტა მოუმატეთ. ხო, აქედან გამომდინარე, ზუსტად ეს არის ჩვენი პრობლემა, რომ ნაკლებია, დაბალია შრომითი ანაზღაურება და ეს წლებია, ეს პრობლემებია და ფაქტიურად კულტურის სამინისტროში ჩვენ ვიყავით მე და ქალბატონია. დიახ. და უკვე დაიწყო ესეთი რამ, რომ რეფორმა, რომ უნდა შეიქმნას საბჭოები. დიახ. რომელიც საბჭოებიც ინდივიდუალურად განიხილავენ თვითონ თეატრის საქმიანობას, თუ რამდენი აქვს დაფინანსება, რამდენი ყავს საშტატო ერთეული, რამდენად რას აკეთებს. რამდენად მნიშვნელოვანია ეს თეატრი და მეორე გადაწყდება რომ მოხდეს ცალკეულ თეატრებზე დანამატი ან რაღაც ესეთი ვთქვათ. დიახ, ქალბატონო, თქვენ თქვით რომ შეხვედრას ესწრებოდა ბატონი ზაზა, ქალაქის მერი, ჩვენ ამ შეხვედრის შემდეგ არაერთხელ ვცადეთ კომუნიკაცია ამ საკითხთან დაკავშირებით მერიასთან და ვიკითხეთ თუ რამდენი ლარით იყო შესაძლებელი ადგილობრივი ბიუჯეტიდან თეატრის ბიუჯეტისთვის თანხის გამოყოფა. თუმცა ახლა გითხრეს რომ ეს არის მოლაპარაკების ეტაპზე, მაგრამ უკვე გაჟღერდა რომ ეს შესაძლოა იყოს დაახლოებით ესე 30000 ლარი. თუ გაქვთ თქვენ ალბათ და ალბათ გაქვთ ეს კომუნიკაცია ადგილობრივ თვითმმართველობასთან, რამდენი 1000 ლარზია საუბარი თუ შეგიძლიათ რომ გითხრათ? კი, რა თქმა უნდა, კომუნიკაცია გვაქვს ყოველდღიური და რა ვიცი, აი დღეს უკვე დილითაც ვსაუბრი ამაზე და ძალიან მალე გადაწყდება ეს საკითხი. Ну, როგორც იღებდნენ ესენი 50000 იყო, ხო? Ну, წელსაც ესე გამოყოფილი ბიუჯეტიდან, რაც იყო გათვალისწინებული ახალი სპექტაკლებისთვის და იქ ჩამონათვალია კიდე ბატონი ირაკლი უფრო დეტალურად გეტყვით, მაგრამ რა თქმა უნდა, აი ჩვენ ვთხოვეთ, რომ მაქსიმალურად გვერდში დაგვიდგნენ ახლა, რადგან ესეთი რთული სიტუაცია და აი სამინისტრო სანამ გაერკვევა, სანამ საბჭო შეიქმნება, ეს ამ წელს გონია რომ არ მოხდება. ამიტომ მზაობა არის ნამდვილად და ბატონი ზაზა აი ვერ ვიტყვი, როგორც კი ვუთხარით, გვერდში დაგვიდგა და სადღაც ესეა საუბარი 30000 ლარამდე და ასევე გაიზრდება გასვლითი სპექტაკლები აი სოფლებში და სხვა მუნიციპალიტეტებში. მაგალითად ძალიან გვინდა რომ უკვე მარტის ბოლოდან 6-ვე მუნიციპალიტეტში მოხდეს მათი გასვლითი სპექტაკლები. თუმცა ეს ძალიან ბევრ პრობლემასთან არის კავშირში და ამაზე ალბათ ბატონი არა, არა, მაგრამ ეს უნდა დაინერგოს, იგივე უნდა დაიწყოს ჩვენ ახალქალაქში ნინოწმინდიდან სპექტაკლების. ახალქალაქში სხვადასხვა ძალიან კარგი თეატრია, შენობა, ყოველ შემთხვევაში რაც შენიშა, ეგ არის კულტურის საფუძველი. საზოგადო შენობის ხმედი ახ. მე ასე გეტყვით, სამცხე ჯავახეთში არის მხოლოდ ერთი თეატრი. იმას აქვს დიდი სტრატეგიული მნიშვნელობა, ეს არის მესხეთის თეატრი. დიახ, არა, კულტურის შენობაზე საუბრობ. კულტურის შენობა, შენობის შენობა ერთი ერთი ზომის არის და ერთი არის ვიზუალი აქვს. მაგრამ სტატუსი ჩვენ ვართ თეატრი და ის არის ეხლა დაერქვა მე მგონი რაღაც საზოგადოებრივი სახლი. თავშეყრის სახლი ხო? ამიტომ ამ რეგიონში იმის თვის თქვიეს რომ როდესაც გადიხდეთ და გასულით ვიცი რა სხვა დათვირთვა აქვს. შენობა ხდება ასეთი რომ შეთქმულობა. არა, შენობები რა თქმა უნდა არის, რატო ბალეშის გაკეთა ეს საზოგადოებრივი სახლი? აწყურში, ანუ ჩვენ აი სოფლებშიც ვაპირებ ძალიან რომ მე მინდა ეთერით ვისარგებლო, დიდი მადლობა მოუხადო ქალბატონეკას, ბატონ ზაზას, ბატონ ბესიქს რომ ასე ესეთი საკითხი დაიძრა. ასე ვთქვათ, მიდის მოლაპარაკების ეტაპი, ახლა სამუშაო პროცესია. ხო და ესეთი რამ მე რაც მუშაობ ახლა 2003 წელიდან, მერიდან ესეთი ინიციატივა და გუბერნატორიდან არ წამოსულა გუბერნიდან და ეს რატო წინ გადადგმული ნაბიჯია და პარტნიორები 305000 ლარია ჯამში დაფინანსება მიმდინარე წელს, ხო? აქედან არის 225000 ლარი შრომის ანაზღაურება. დიახ, ახლა თქვენ წარმოიდგინეთ სახელფასო ფონდი. სახელფასო ფონდი და ახლა 50 რამდენი იყოს ახლა თანამშრომელი წარმოიდგინე მათ საკუთრები. როგორც ვიცით, სულ არის 16 იმ სახიობი. აი, ნახეთ, სულ 54 ერთეული მაქვს საშტატო და ახლა 54 ერთეულში
штატოზე 225000 ლარი ძალიან მწირია, რომ ეს დააკმაყოფილო ყველა თანამშრომელი. დიახ, ბატონერგლი, თუ დაუშვათ ეს თანხა არც გაიზრდება და არც შემცირდება და ასე ვთქვათ დაანონსებულ 30000 ლარს გულისხმობ ჯერჯერობით, მოდი ასე ვთქვათ, რადგან არ გვაქვს მე რისგან დასტური, რომ ეს თანხა გამოიყოფა. დაახლოებით რამდენი პროცენტით იქნება შესაძლებელი ხელფასების მატება? დაახლოებით. ამაზე ალბათ ფიზიკურად ვერ შევძლებ და რატო ეხლა აგესნით. ეს 305000 რო ფინანსდება 225 ხომეთის შრომით დასაყურებელს. ის 80000 და ჩვენ კვლავ ვდგამთ ორ სპექტაკლს. პლუს მაგ ჩასმული შტატგარეშე თანამშრომელთა სახელფასო, იმიტომ 16 მსახიობი მყავს და 16 მსახიობით ვერ, როგორ ვთქვათ, არ ყოფნის, ვერ უზრუნყოფ თეატრის ძალიან ფუნქციონირებას. ამიტომ ვიწევთ ხოლმე პერიოდულად სხვადასხვა თანამშრომელს, ანუ მსახიობს, რათა შევიყვანოთ სპექტაკლებში და საჭიროა, იმიტომ რომ ეს სულ ერთი მსახიობი ხომ არ იქნება, მრავალი ყავს მაგ და ანდრია და ესეთი რაღაცები, რომელიც ხშირად ახალციხელებსაც მოწოთ. და აქედან გამომდინარე, ჩვენ კომუნალურ ხარჯებს არავინ არ გვიხდის და საკუთარ შემოსავლებზე ვიყავით და ეს საკუთარი შემოსავლები რომ დავზოგოთ სხვადასხვა ადმინისტრაციულ ხარჯებისთვის, კონკრეტულად საკანცელარიო ნივთებზე და ასე შემდეგ, ჩასმული გვაქვს ეს თანხები კომუნალურ ხარჯებში. დიახ. და მერია რა თანხასაც ჩვენ გვაძლევს, ანუ გრანტის სახით რო გვაძლევთ 50000, აი ზუსტად ამ თანხით ვაკეთებდით დამატებით სპექტაკლებს და აუდიოდით 5-ზე, 6-ზე და 7-ზე და 8-ზე პრემიერას. დიახ. მაგრამ ეხლა რახან წარმოიშვა ეს პრობლემები და დასი უკვე ფაქტურად მართაც ენთუზიაზმზე მუშაობდა და უკვე მართაც ეს შეამოვიდა ეს დაბალი ხელფასები და ფიქრობენ რომ როცა ქვეყანა მიდის წინ და ბიუჯეტი ემატება ზოგადად თავრობას, ნუ ისინიც ხო ბუნებრივია, ხა პედაგოგს ემატება თუ სხვა სკოლას უნდა მოემატოს, მე მაგის წინამდეგი არ ვარ, მაგრამ ბუნებრივია რომ გაუჩნდათ მათ პროტესტი და ეს პროტესტი არის სამართლიანი. იმიტომ რომ იმდენად დაბალი ხელფასი აქვთ და შრომის ანაზღაურება რომ ფიქრობ რომ ცოტა რომ მოემატოთ და მერია თუ კი ამ ნაბიჯს გადადგავს და მე მგონი არის ეს მოლაპარაკების პროცესში და ფაქტიურად გადაწყვეტილია, მე ასე ვფიქრობ და დარჩა ფორმალური მხარე სამართლებრივი და ფინანსური, რომელსაც ალბათ მოვაგვარებთ. ხო, შესათანხმებელია. მოხდება ასე თქვა ზეგანაკვეთური შრომის დანამატი იქნება, ასე ქვია იურიდიულად, ანუ ხელფასად კი არ მიეცემათ, ხელფას პლუს დანამატი, ვინც რა თქმა უნდა ზეგანაკვეთურად ისრომებს. ანუ იმის მიხედვით, ვინც რა დოზით იქნება დატვირთული. იმის მიხედვით დაემატება, თქვა, ზოგი შეიძლება 10, ну, პირობითად თქვა, ზოგი შეიძლება 100 ლარი დაემატოს, ზოგი 50, ზოგი, ну, ესე, ესეთი პრინციპი. მაგრამ ეს უკვე შიდა. რიგით უნდა დაემატოს, იგივე განათებული დაწყებული არის კაცი. რა თქმა უნდა, ბუნებრივი აქ არის საუბარი, ყველა სახიობების ხელფასები. მე მესმისო, თეატრში წამყვანი ამ სახიობი, მაგრამ მე ყველა თანამშრომელი ერთნაირად ყველა თანამშრომელი გადანაწილდეს. მაგრამ პრიორიტეტი მაინც ფიქრობ, რომ ჯერ არის მსახიობი იმგაგებით რო ეს წამყვანი ვინც არის ძალა და შემოქმედებითია თეატრი, მაგრამ ყველა თანამშრომელი ჩემთვის ერთნაირად ფასობს. დიახ, პრემიერების განაწილებასთან დაკავშირებით მოგიბრუნდებით ქალბატონეკა, საინტერესოა რა წვლილის შეტანა შეუძლია სამხარეო ადმინისტრაციას კულტურის სამინისტროსთან ურთიერთობის თვალსაზრისით აი ამ პრობლემის მოგვარების მიზნით? ნამდვილად შეუძლია, ბატონ ბესიქს გადავეცით ჩვენ აი ყველა სტატისტიკა რაც მოიტანა ბატონმა ირაკლიმ, იგივე სხვა რეგიონებში არსებულ თეატრებთან მიმართებაში აი რამდენი აქვს თქვათ მათ დაფინანსება, იგივე რამდენ სპექტაკლებს დგამენ. ანუ რაღაცნაირად ჩვენ ცოტა ბოლო პოზიციაზე ვართ. მე ფიქრობ ჩვენ შუამდგომლობა შეგელია. ხო, რა თქმა უნდა. ანუ გაჟღერდა ესეც რომ დაფინანსების კუთხით სამცხე ჯავახეთში თეატრს აქვს ბოლოა, აი ესე ხო ცოტა. როგორ ფიქრობთ რატომ არ, რატომ მოხდა ეს? მე მაგალითად გონია რომ პირიქით უნდა იყოს იმდენად ჩვენი თვლი რომ რაღაცა ისეთი. ა პრემიერების რაოდენობა არც ფესტივალების რაოდენობა არ აქვს. მაგრამ სწორედ ეს არის ჩვენი ფუნქცია და მოვალეობა და ნამდვილად ვიცი რომ ამას გა აღერებს ჩვენი რწმუნებული და უკვე ვიცი რომ ჩააყენა სამინისტრო და თვითონ მინისტრით გააცნო დეტალები და ვთვლი რომ იქიდანაც იქნება ალბათ უკვე მომავალ წლიდან სხვა თანხები იქნება თეატრის. ვიდრე მომავალ წელს კულტურის სამინისტროს მე აღნიშნავ იმ ფაქტს რომ კი მე ბატონ ბესოსთან ძალიან დიდი მადლობელი ვარ გეხმარება, მაგრამ მე ძალიან დიდი მადლობა რომ არ მოუხადო ბატონ მიხეილ გიორგაძეს, რომელიც ყოფილი კულტურის მინისტრი ხა ამჟამად პირველი მოადგილეა, რომელმაც ცირე დარბაზი გამიკეთა სცენა. ალბათ იყავთ წერდით ამაზე წერდით. რა თქმა უნდა ეს ძალიან გვერდში გვიდგას ეს ადამიანი და იმ ადამიანმა ასე თქვა როგორც კი საბჭოები შეიქმნება და ინდივიდუალურად განიხილება თითოეული თეატრის საკითხი,
პირველი როგორც კი დაიძრება სახელფასო ფონდის გაცემა, პირველი იქნება თქვენი. ანუ აცნობიერებს ამათ. ანუ ამ საბჭოს შექმნის მიზანი რომ გითხრათ. ეს არის მიზანი ზუსტად საბჭოების, რომ აი ზუსტად ეს ბალანსი უნდა გასულიყო. რატო განაფინანსდება თქვენ ეს დავალი თანხი და რატო ფინანსდება სხვა გარდავასა? აი ზუსტად ეს პრეტენზიას უნდა ვარქვეთ, ანუ ჩვენი მოთხოვნა იყო კულტურის სამინისტროს ადმინისტრაციას. ანუ თანხის სამართლიანი გადანაწილების მიზნით. რა თქმა უნდა, სუმაგას მეუბნეოდი, რომ აი ბატონო მინისტრო, ჩვენ მუშაობთ, თქვა კეთეთ 7 პრემიერას, სტატისტიკა გვაქვს 80-100 სპექტაკლი გვაქვს ფაქტიურად სტაციონარზე და გასვლითები. ჩვენ მემსახურებით რეგიონს, არის სტრატეგიულად მნიშვნელოვანი თეატრი მესხეთის, ჯერ ის დაუგვირდით ახლა. ყველა თეატრი. ყველა თეატრს აქვს თავის სახელობა, ხო, კოტე მარჯანიშვილის თეატრი, რა თქმა უნდა, სტატუსი, ნუ ბრენდი თეატრი. მაგრამ ჩვენ მესხეთის ამას სხვა დატვირთვა აქვს იურიდიულად და სტატუსით. და მოგეხსენებათ, რომ ორი საზღვარი გვაქვს, ეთნიკურად ახლა ნახევარი ქართველია და ნახევარი სხვა ერის ხალხია და ამასაც გარკვეული ის აქვს. თქვა მე მაგას გულისხმობ რომ იმაში რომ აი მაყურებელთა რაოდენობის ხრები იმიტომ რომ რა თქმა უნდა ზედათ მაინც ქართველი მოსახლეობის ადამიანები მოდიან თეატრში და ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ჩავთოთ მთელი რეგიონი და ამაზე ალბათ გუბერნიაც მოგეხმარება ქალბატონი გულისხმობთ ეთნიკური სომხებიც რომ უფრო მეტად ჩაერთონ თეატრალს გასვლითი აი ნინო წმინდა ახალქალაქ ჩვენ გავდიოდი სხვათაშორისა ვერ ვიტყვი ცუც ბატონ კაკოზე, იმიტომ რომ გვეხმარებოდა მართლაც შეძლების დაგვარად, რომ ხან ნინო წმინდაში, ხან ბორჯომში იყო ეგეთი პროექტები. აი დიახ, საინტერესოა მოკლედ, ვიდრე კულტურის სამინისტროში შესაბამისი საბჭო შეიქმნება, რომელსაც თანხები უნდა გადაანაწილოს თანაბრად. ეს ყველაფერი როგორც უკვე აღნიშნეთ, გადაახლოებით მომავალი წლიდან, 2020 წლიდან დაიწყება, მაგრამ შეიძლება ამ წელშიც მოხდეს, მაგრამ ახლა როგორ მოხდება? ჯერჯერობით საბჭო არ არჯერ შექმნილა. დიახ, აი შეგიძლიათ გითხრათ, დაახლოებით ერთი პრემიერის დადგმა რა უჯდება თეატრს და აი წელს როგორ აპირებთ, ანუ მე გადაც მის დასაწყისში განვაცხადე რომ ეს იყო დაახლოებით 8-დან 5 პრემიერამდე ჩამოხვიდოდით, რომ დაგვიკონკრეტოთ, ანუ რა გეგმები გაქვთ ამ ეს არის ინდივიდუალური და რატო ვიცი, ახლა გააჩნია როგორი დონის რეჟისორი მოყავს თეატრში, იმიტომ შესაბამისად რეჟისორს ხომ ისე ჰონორარი უნდა. ჩვენ დაახლოებით რა არის? საშუალო 12, 13, 15. ახლა მაგალითად ჩვენ ჩამოყავს ლიტველი რეჟისორი, რომელიც 20000 მიჭდება და რატო? რა უნდა დადგას მან, ანუ რას დგამს ტრაგედიას კომედიას? მოპარული ისა უკრაინის შესწრულ ქართულ თეატრ მოპარული ბედნიერება. და ეს აუცილებელია და რატო თვითონ კულტურის სამინისტროც ასე თქვათ გვავალდებულებს, ვინაიდან ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებას ხელი მოაწერთ და ევროპულ გზას ვადგი ვართ, აუცილებელია რომ ჩვენმა კუთხემ გაიცნოს თქვათ ევროპის სხვა თეატრალური საზოგადოება თუ კულტურა. იმათმა უნდა გაიცნონ ჩვენი, კერძოდ ახალციხე უნდა გაიცნონ და ეს ურთიერთ კულტურული ღონისძიების გაცვლა. მე ხდება ისე რომ ჩვენ მე გასტროლით ვაპირებთ უკრაინაში წასვლას, კერძოდ ქალაქ ხერსონში, ოდესაში შეიძლება, ნიკოლაევში, ნიკოლაევში და წავიღებ. და ეს რეჟისორი არის გარანტი იმის, რომ ჩამოვა, ადგილზე და გააკეთებს სპექტაკლს. უკვე მოლაპარაკება, ანუ დაგვაკავშირა უკვე ჩვენ ფაქტიურად ნიკოლაევის და ხერსონის დირექტორი და სამხატვრო ხელმძღვანელი და გარანტირებულად უკვე მივდივართ იქ, ასე ვთქვათ, ფესტივალზე. და ხარჯებს რაც შეეხება, იმით უავიდა ეს 20000-ზე, თქვა პირობითად, იმის ფრენის ხარჯი ჩვენ, ანუ თვითფრენავის ხარჯი მგზავრობის უნდა გადაუხადო. როგორც მოგეხსენებათ, უცხოელებს ყოველთვის ჩამოყავთ თავიანთი, ანუ თქვა ისა ხატვარი. ანუ რაღაცნაირად ასეთულია, რომ ჩვენ რა სხვა პრინციპით მუშაობთ და თავიანთი ხატვარი. იმ ხატვარს ჰონორარი უნდა, იმას უნდა ცხოვრების ხარჯი, იმას უნდა კვება. და შესაბამისად ჰონორარსაც მეციტხოვენ ახლა ევროპელები, მოგეხსენებათ, ახლა ქართული რეჟისორი თუ გააკეთებს თქვა 3000 ევროში. ეს ტვიზიდან ჩამოსულს უფრო ნაკლები ხდება, რა თქმა უნდა, ვიდრე უცხოელი. უცხოელი. უცხოელი იქ საათებში ხდიან ევროებს და ახლა ჩვენთან ფაქტიურად იქ უფრო მეტი, ეს არის, აქვია როგორ გითხრა, ანაზღაურება მეტია იქ ეთხოვა. დიახ, აი აქედან გამომდინარე, მიმდინარე წელს იგულისხმება და ვარაუდობთ, რომ მხოლოდ 5 პრემიერას დადგამთ. თუ ფიქრობთ, რომ შესაძლებელია, თუ სულაც არ არის ეს თქვენი მიზანი, რომ დაუშვათ რაოდენობა იყოს პრემიერები? არა, რაოდენობას იმიტომ ვამცირებთ, რომ გარკვეული თანხა გვინდა ზუსტად ეს წელს გვინდა გავაკეთოთ, ესე რომ შევამციროთ ამ პრემიერების ხარჯზე. როგორც ქალბატონი ეკამოდა, რომ გამოიყოფა მომავალში, თქვა, მუნიციპალიტეტ თანხები, ყველა თანხა არ წავიდეს პრემიერების დადგმაში და წავიდეს ხელფასის დანამატში, როგორც ზე განუკეთო შრომ. რო ეს პრობლემა მოიხსნა სწორი წესით, ეს თანხა უნდა ჩვენ გაგვენაწილებინა სულ პრემიერებში.
და ამ თანხას მთლიანად ვერ გაცემ დანამატში, როცი იმიტომ რომ კანონი არ გაძლევს ამის საშუალებას, იმიტომ რომ პრემიერაც ხომ დადგა, ეხლა მე კულტურის სამინისტროსთანაც ეს შევათანხმე და მითხრეს რომ მუნიციპალიტეტი არსებობს ბოდიში და არსებობს შეთანხმება, მინიმუმ რამდენი პრემიერა უნდა დადგას. არა, ეს ინდივიდუალურია თეატრი, მაგრამ არა, არის რაიმე ასეთი, მაგრამ რა ხდება, იცი, ჩვენ კულტურის სამინისტრო ყოველთვის თვლის სტატისტიკას. აი ჩვენ რო გაძლევთ ხელფას, ასე ვთქვათ, აი მარტივენაზე, რამდენ პრემიერას აკეთებთ? არა, კი, რამდენ ბონდიში გადაწყვეტინება, მე რომ ნახე ჩამონათვალი ხო ჩვენდენი, ვთქვათ, როგორ ჩვენ რეგიონში თეატრში არც ერთს არ აგა. თუ მაგ პრინციპით გამოყოს კულტურის სამინისტრო თანხებს, მაშინ ისინი თუ დგამენ ხუთს და აქვთ ორმაგი თანხა წლიური გამოყოფილი, მაშინ შეიძლება თუ არ ვაკი. აი გეტყვით ახლა რას? აი ზუსტად ჩვენ რომ ყვირივართ ყველაზე მეს და რატო ყვირივართ, რომ ჩვენ დგამთ ამდენს მუშაობთ და ყველაზე დაბალი ანაზღაურება გვაქვს და ეს არის ზუსტად ჩვენი კოზირი ამ შემთხვევაში კულტურის სამინისტროს და რომ ჩვენ ბევრს მუშაობთ, უფრო მეც მუშაობთ ვიდრე სხვა თეატრი. მე ხარ მინდა ყველა თეატრს შევეხოს, არა ყველა, მაგრამ ყველას თავის პრინციპი აქვს ინდივიდუალური. ახლა შეხედულ როგორ ფიქრობთ, ქალბატონო ეკა, ხომ არ შეიძლება რომ დავშოთ 8 პრემიერა არ არის ცოტა ჩემი აზრით და თუ ხუთამდე დავიყვანთ, ეს როგორ ფიქრობთ თქვენ, ხომ არ შეიძლება რომ მაყურებლის რაოდენობა შეუმციროს თეატრს? არა, პირიქით მე მგონია ეხა რომ აი ბატონის აზაზგანის კარგი ინიციატივები წამოვიდა. ეხა მე რადგან აი არ გამიცდენი არც ერთ სპექტაკლი, რაც აქვს პირიქით ვთვლი რომ მაყურებელი იმდენი არ აყავს თეატრს. რამდენიც უნდა ყავდეს და რამდენსაც ეს ადამიანები მუშაობენ. ამიტომ მე ვთვლი რომ თქვა დაიდგას უფრო ნაკლები პრემიერა, ნაკლები სპექტაკლი და ეს თანხები როგორც თქვით, ნუ გადანაწილდეს სახიობებზე, მაგრამ აი უფრო რაღაცნაირად ჩვენი მიდგომებით გავაცოცხლოთ თეატრი და ძალიან კარგი წინადადება თქვა ბატონმა ზაზამრო. მე ავიღებ, ვიყიდი ვაუჩერებს, ანუ ბილეთებს და მე დავტვირთავ მე ყოველ სპექტაკლზე თეატრს, ანუ მე მოვიყვან მაყურებელს. ეს თქვენი პრობლემა აღარ იქნება, ანუ ორ მაგათ დაეხმარება უკვე მუნიციპალიტეტი თეატრს, ის რომ თანხობრივა და ის რომ დარბაზი ექნებათ სულ სავსე და სულ ეყოლებათ მაყურებელი. აი შეხედეთ, ხო, იყიდის ბევრ ვაუჩერს, მაგალითად მე ამ ვაუჩერს დაურიგებ სკოლის მოსწავლეებს, თანამშრომლებს, სოციალურად დაუცველ ფენებს, ანუ ამას თვითონ დააორგანიზებს უკვე მუნიციპალიტეტი. და ამაში ფულს გადაიხდის მუნიციპალიტეტი. იგივე აი თქვათ ექნათ გასვლითი თეატრის სპექტაკლი, თქვათ სიტყვაზე ავიღოთ, ანუ ალეში ანაცყურში, უკვე მუნიციპალიტეტს ექნება ამის ბილეთები ნაკიდი და მოსახლეობა შეეძლება რომ მივიდეს და დაესწროს თეატრს. მიზერულია ეს თანხა სამლარ ნახევარიღის არ და სამინარი სოფლებში, მაგრამ ნუ ადამიანებს ესე გააქტიურდება, ესე თეატრი გაცოცხდება ჩემი საზრი და ეხა ვიმჯელეთ ამაზე, მთელი კვირა ამაზე მშელობ და ვთვლი რომ რაღაცა უფრო დაიტვირთება. და ტრანსპორტის საკითხია ძალიან საინტერესო ბატონო ირაკლი, რამდენად ვწერდით ამ საკითხზე რომ მოძველებული იყო ის მანქანა რაც ემსახურებოდა? ხო, მაგარი ჩამოწერილია და როგორც რელიქვია ესე გვიდოდა. ხო და ტრანსპორტის ხარჯებიც ემატებათ, ანუ რო გადიან ესენი ქირაობაგი ხდება. ქირაობა ხდება თან მუნიციპალიტეტიც გეხმარებათ ალბათ, თუ როგორ არის ეს ახლა დეტალები არის. მუნიციპალიტეტმა მაგალითად 2 წლის უკან მოგეხმარეს ჩაკვატარებინა საზოგადოებას. ეხლაც დაგვიდა ბატონი ზაზა ტრანსპორტით, მე მგონი ერთ-ერთი ტრანსპორტით რომელიც დეკორაციის გადატანაში. დიახ, აი გარდა სახელმწიფოდან მიღებული დაფინანსებისა და გაყიდული ბილეთებისა, თუ არსებობს ზოგადად თეატრის ცხოვრებაში რაიმე და იმისთვის რომ თეატრმა მიიღოს უფრო მეტი შემოსავალი, თუ არსებობს რაიმე ასეთი პრაქტიკაში? დიახ, ეს ხო თეატრი არის შემოქმედებითი ორგანიზაცია, ეს არ არის ქარხანა, ფაბრიკა, რომ ამე აწარმოო და გაყიდო. ეს ბიზნესის თვალსაზრისით ნუ შევხედოთ, მაგრამ თუმცა ნაწილობრი მაინც უნდა შევხედოთ, იმიტომ რომ თუკი შემოსავალი არ იქნება თეატრს თავი საკუთარი, ეს ძალიან ცუდია. ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ჩვენი შემოსავლი, გაჩერებულები არა ვართ ახლა. ხან დარბაზის ქირა, ხან ეს ბილეთები და შემოსული თანხა, ღონისძიებები და ასე შემდეგ. მაგრამ რამდენი შეიძლება მიიღოს საკუთარი შემოსავალი? ძალიან დიდი არა, შეიძლება 10-15, არ გინდა 20000 ლარი, მაგრამ ეს ერთ წელიწადზე რო განაწილო, ხომ გეუბნებით, ამ ხელა შენობა სჭირდება 1000 რამ შეკეთება, ხან რაფუჭდება, ხან რაფუჭდება საკანცელარიოს ქაღალდი გინდა, პასტა გინდა. ეხლა მაგალითად გაშვებული იყოს მომარაგებელი, ხან 1000 რაღაცა გჭირდება. იქ სარეცხის საშუალება სახიობებს რომ დაურეცხოთ ანსაცმელი ტილო, რა ვიცი, ესეთი წვრილმანი, რომელსაც დამლაგებას ჭირდება და იმ ხელა ხარჯებზე ავდივართ, რომ ეს თანხა ფაქტიურად მე რო გავუშვა, თქვათ, ეს პატარა მცირე შემოსავლობ ხელფაში ფიზიკურად თეატრი ვერ ფუნქციონირებს, გამიგეთ როგორი სიტუაცია? არა, ტრანსპორტზე და ტრანსპორტს რა შეეხება, თუ კი იქნება ჩვენობად ვისაუბრეთ ხო ქალბატონო? შევპირდი რომ აუცილებლად აი ზაფხულამდე იქნება უგვარო რომ არსებობს საერთოებში აი ესე კეთილინება ხოლმე მათთვის ან სხვა საერთაშორისო ინსტიტუციები რომლებიც მიმართულებებს აფინანსებენ და
აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ რომელიმე საერთაშორისო ინსტიტუცია და ძალიან კარგი ისო. ანუ ვთქვათ, ფიქრობ, რომ შესაძლოა დაიწეროს, ასე ვთქვათ, მიმართი პროექტი, რომ აი გითხრა, რომ ეს პრობლემა თეატრში და რაღაცნაირად ტრანსპორტის პრობლემას მოუგვარებს, რომელიმე. აი ნახეთ, ბაქოში ვიმეორებ. ანუ ტრანსპორტი რო ყავდეს თეატრში. ბაქოში ვაპირებთ ახლა წასვლას და ტრანსპორტზე ზუსტად იმ ხელა გვიჯდება ტრანსპორტის ქირა, რომ აი კატასტროფა, ხო? მიწოული ვართ ხა ბაქოში, ანუ გვეხმარება თეატრალური საზოგადოების თავმჯდომარე, ბატონი გეგეჭკური გიორგი ფესტივალზე მონაწილეობისათვის, ნუ ნაწილობრივ ხმარება კულტურის სამინისტრო, მაგრამ ჩვენი ტრანსპორტი ყავდეს უფრო დაბალ, ანუ როგორ გითხრათ, ნაკლები დაგვეხარჯება და ნაკლები ხარჯი, ნაკლები ხარჯი, რა თქმა უნდა, ტრანსპორტი ერთ პრობლემას მოგვიხსნიდა, მაგრამ ძალიან მინდა მე რომ დავამეგობრო კიდე რომელიმე ესე პატარა თეატრს გერმანიაში. ძალიან მნიშვნელოვანია ესეც, როცა მე იგეგმება გაცვლით ღონისძიებები, თქვა ის თეატრი აქ ჩამოვა, ერთმანეთს გაუზიარებენ გამოცდილებებს და გუშინ ზუსტად საუბარი მქონდა ზაარბრუკენში კულტურის სამსახურის ხელმძღვანელთან. ისიც არის სასაზღვრო რეგიონი, საფრანგეთს ესაზღვრება და ძალიან დაინტერესდნენ, როცა მოუთხარით, რომ ჩვენ სასაზღვრო რეგიონიდან და გადავუგზავნე გუშინვე თქვენი მონაცემები ყველაფერი და არა მარტო თეატრი დაინტერესდნენ, აი სპორტული ღონისძიებები თო რაცა გაქვთო, მოკლედ ეს ფოლკლორი, ქორეოგრაფია, აი გვინდა რომ ჩაერთოთო ამ ჩვენ პროექტებში, რადგან მათი ინტერესიც არის. საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით მოკლედ მე დიდ პერსპექტივებია ღონისძიება. რაც ქალბატონი ეკა ჩამოვიდა ხალხში, მივხედავ რომ დიდ პერსპექტივებს, დიდი პერსპექტივები გვაქვს. ძალიან კარგი ფაქტობრივია ჩვენი გადაცემის რომ ამიტომ ბოლო შეკითხვები უნდა დაგისვათ. ბატნერეკლი, რას ნახავს პირველ პრემიერას ჩვენი მაყურებელი მესხეთის თეატრში ამ წუთში, რაზე მუშაობთ ეს რომ გითხრათ და აქვე დავსვა მეორე შეკითხვასაც. უკვე როგორ ფიქრობთ, როდის შეიძლება რომ მიიღონ უკვე მომატებული ხელფასი თანამშრომლებს? ეს ყველაზე მნიშვნელოვანი. კარგით, მეორე საკითხი. პირველს გეტყვით იმას, რომ დაწყებული გვაქვს ესეთი ზღაპარი, როგორც წესით ქვეყოთ თუ სეზონს ვთით ზღაპრით. ეს ქალბატონი ლია სულოშვილი დგამს, როგორც რეჟისორი. გელი და ესა ციკნები, 7 ციკანი, ესეთი ზღაპარია. დიახ, როდის იქნება ხომ არ იცით ჯერ პრემიერა? ალბათ მარტის ბოლოს რიცხვებში, ხა ზუსტად მე ანონს დავანონსებ უფრო მარტის შუა რიცხვებში. დიახ, და თქვენ რომ გვიპასუხოთ ხა რა შეიძლება მეორე საკითხს, რაც მალე იქნება, მიუკეთესი, იმიტომ რომ და როდის შეიძლება იყოს ეს მალე, ანუ როდი როდის როგორ დაპერიტივს, აი მალე ჩემთვის ეს არის, რომ ამ ადამიანებმა მიიღონ ეს დანამატი მარტის ბოლოს ხელფასზე, რასაც ჩვენ ვცდილობთ. მარტის 20-ში ვეცადოთ ქალბატონო ხელფასს. ჩემთვის მალე არის ეს და რაღაცნაირად გონია, რომ ეს ესე იქნება. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. მიყავით ჩვენი გადაცემის სტუმრები. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენ საუბრობდით მესხეთის თეატრის დაფინანსების შესახებ, თუმცა როგორც გაირკვა გადაცემის მიმდინარეობისას, მიმდინარე წელს ასევე არის გარკვეული სიახლეები თეატრის საერთაშორისო ურთიერთობების თვალსაზრისით. დაგეგმილია არა ქართველი რეჟისორის ჩამოყვანა, ასევე იგეგმება გერმანიასთან ურთიერთობების დამყარება. მე წარმატებებს უსურვებ თეატრს და მის არამხოლოდ შემოქმედებით გუნდს. შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმრები იყვნენ მესხეთის თეატრის დირექტორი ირაკლი ალფინაშვილი და სამცხე ჯავახეთის სამხარეო ადმინისტრაციიდან ეკა ორჯონიკიძე. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის.